გამარჯობა, მე ვარ ანი, მეხუთე კლას ჩაგიტარებ სახვითი ხელოვნების გაკვეთილს. ძალიან მომენატრეთ ზაფხულის მერე, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს და იმედია კარგად დაისვენეთ და მინდა დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი იყოს ისეთი მარტივი, საზაფხულო და თან გავიხსენოთ რაც ვისწავლეთ, ხო? ეს იქნება ნატურმორტი მინდვრის ყვავილებით. ერთი შესავალი მინდა გავაკეთო მეხუთე კლასელებისთვის. ეს ისეთი ასაკია, როცა არც ძალიან დიდები ხართ, არც ძალიან პატარები, რაღაც ისე და სულ გიჩნდებათ ეჭვი, შემიძლია თუ არა ხატვა, ვიცი თუ არა ხატვა. ერთი რამე მინდა გთხოვოთ. გაბედეთ, დახატეთ, იყავით თავისუფლები. იცოდეთ, რომ ცუდი ნახატი არ არსებობს და მე ვეცდები ძალიან მარტივად გაჩვენოთ, როგორ შეიძლება, რომ გააკეთოთ ნებისმიერი ნახატი, რომ მიიღოთ სიამოვნება. კარგით. მოდით დავიწყოთ, მე გაჩვენებთ რა უნდა გავაკეთოთ. ეს არის შავ ფონზე. აი ესეთი ნატურმორტი მინდა, რომ გავაკეთოთ, ნახეთ. ეს არის შავ ფონზე მინდვრის ყვავილები ღია ფერის ესეთ დოქში. თუ თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ქოთანი, ქილა, არა აქვს მნიშვნელობა და ფონით შეგიძლიათ გააკეთოთ ისეთი როგორიც გინდათ. თუ გახსოვთ სულ მაგას ხელოვნებით, რომ გააკეთეთ ისეთი როგორიც თქვენ გინდათ. მე გაჩვენებთ ერთს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ გააკეთოთ ზუსტად ესეთი. მოდი დავიწყოთ. მე დავიწყებ პირდაპირ საღებავით. რატო იცით, აი თქვენც რომ მიხვდეთ, როგორ უნდა ატაროთ ფუნჯი. დღეს გადავწყვეტე მოვიტანა, აი ნახეთ ესეთი ძველი გაყვითლებული ფურცელი. მე მიყვარს ესეთი ფურცლები. გარდა იმისა, რომ ეს რაღაცნაირად დავზოგავთ ჩვენ ეკოლოგიას გაუბრთხილდებით, იცით ხო, ერთ ფურცელზე რამდენი ხე არის საჭირო, რომ მოიჭრას, როცა ფურცელს ქაღალდს აკეთებენ ხელს. გარდა ხისგან, გარდა ამისა, იცით რა აქვს, რაღაცა გემრიელია უფრო, აი თითქოს რაღაცა თვითონ აქვს რაღაც ისტორია და მიყვარს ასეთ ფურცლებზე ხატვა. ამიტომ თქვენც თუ ნახავთ რაღაცა ძველ ფურცლებს, ნუ გადააგდეთ, შეგიძლიათ ერთმანეთზე მიაწებოთ, მოაწებოთ და ძალიან გემრიელი, საფუძველი გაიკეთოთ თქვენი ნახატისთვის. ხო, ეს არის საფუძველი, რაზეც ჩვენ გავაკეთებთ ახლა ნახატს. მე ვეცდები გავაკეთო აკვარელში და რატომ? გუაში უფრო დიდ ხანს უნდა რომ გაშრეს გუარს. ამიტომ მოდი გავაკეთოთ აკვარელში. თქვენ იცით, რომ აკვარელი ეს არის ესეთი გამჭვირვალე საღებავი. იცით, ხო? შეგვიძლია პასტელშიც გავაკეთოთ, შეგვიძლია შერეული ტექნიკაც გავაკეთოთ. პირველი, რასაც მე მომხაზავ, ეს იქნება ჩვენი ქოთანი. კიდე იცით რა არის აკვარელისთვის, გუაშისთვის გვჭირდება პალიტრა თეფში, მაგრამ აკვარელისთვის ჯობი ალბათ გამოვიყენოთ ესეთი თეთრი ფურცელი. აჰა, ესეც ასე. დავიწყოთ, ხო? ვიწყებთ ცისფერი ჩვენი ქოთნით, ხო? რომელიც აი ესეთი მარტივად. მარტივად შემოხვაზეთ. არიწვალოთ. იცით, აი ესეთი სარძევეს ეძახდნენ, წინათ იყო ესეთი ქოთნები და მე შეგნებულად არ გიხსნით, როგორ ააგოთ ქოთანი, იმიტომ რომ თქვენ როგორც კი მე ამის ახსნას დავიწყებ, შეიძლება მოგწყინდეთ და აღარ მოგინდეთ ხატვა. ამიტომ პირდაპირ როგორც გამოგივათ, თუ დაინგრევა არ აუშავს. ქოთანი გვაქვს, ეხლა გავაკეთოთ ყვავილები. ყვავილები ჩავდოთ. ეს რა ფერია? მწვანე. მწვანე აკვარელში გახსოვთ ალბათ, რომ ბევრნაირია, ისევე როგორც გუაშიც და ნებისმიერ საღებავში, ხო? ლურჯიც სხვადასხვანაირები გვაქვს, ხო? თავის გრადაციად, მუქიდან ღიად. ჯერ გავაკეთოთ მოდით ტოტები, რაზეც მერე ფოთლებს დავკიდებთ. ფოთლებს გავუკეთებთ და ყვავილებს, ხო? ახლა იცით რა უნდა ამქნათ კიდევ. აჰა, აი ესე. ფუნჯის ხმარებასაც თან მივეჩვევეთ. ანახეთ, რომ ვიწყებთ წურიმს უქანი და მერე ვაწურილებთ. აი ეს, რამდენიმე გავაკეთოთ ესე გადმოწეული.
საკმარისია, მე მგონი. ეს. ჩვენ გვაქვს ახლა ხაზები. ხა გვინდა რომ ამ ხაზებზე პატარა ფოთლებიც გავაკეთოთ, ხო? ზოგი ფოთოლი გადმოვწიოთ ცოტა ესე. მე სახში როცა ვაკეთებდი თქვენთვის ამ ნატურმორტს, სხვანაირად გავაკეთე. ეხა სხვანაირს ვაკეთებ. ამიტომ არ არის ორი ერთნაირი ნახატი, იცით? აი შეიძლება რაღაცა დახატოთ და მე ვიღაცა გთხოვოთ, რომ დამიხატე ესეთი. ვერ დახატავთ. ეს ხო ხელია. ეს ხო არ არის მანქანა, რომ დაბეჭდოთ. ამიტომ აი ეს არის ყველაზე გემრიელობა ხატვრობაში. აი ეხა ახაც ცოტა ეს ფოთლები გავაკეთოთ. ძალიან მოქირო არ გამოკვევით. ეს ნახეთ რა აქვს აკვარელს. აი ესეთი. შეგიძლიათ მუქად დადოთ, ცოტა ღიად. ახაც ცოტა. მინდვრის ყვავილებიდან ერთი, რომელიც აი ესეთია, იცით? აი ნახეთ, აი ესეთი მრგვალია, იასამნის ფერი და ფოთოლი აქვს სამყურას ეძახია. სამყურიანი ფოთოლი. მე აი ესეთ მრგვალებს გავაკეთებ. ძალიან ბევრია, იცით თქვენ ეს ყვავილები? აი ესეთ მრგვალებს გავაკეთებ ბევრს. ერთი წამი. კიდე გვაქვს ძალიან ლამაზი ყვითელი ყვავილებიც, ხო? აქაც გავაკეთოთ, ჩამოგდებული. აი ამ მრგვალია სამნისფერს ქვემოთ ყუნცთან აი აქვს ესეთი სამი წვრილი ფოთოლი. ეს ცოტა სხვანაირი მწვანე გავაკეთოთ. აი ნახეთ ესეთი მწვანეც გვაქვს, რომელსაც ქვია ძალიან კაი მწვანე, ეს ცოტა ყავისფერში გადადის და ამ მწვანეს ქვია ოკის ხრომა. ერთი წუთი ბავშვობო. ეს ცოტა ეს გავაკეთოთ. აი ესეთი. მე ნახეთ ესეთი რო გავუკეთოთ. მე როცა გაშრება, თქვენ შეგიძლიათ აი ესეთი შავი კოპლებიც კი გავუკეთოთ ან თეთრი. აი ესე. ხო? აი ესეთი. ეხა ახაც ასეთი სამკუთხედი პატარა ფოთლები გავაკეთოთ. მოდით, იცით რას ვუსავ? ცალ მხარეს ვეცდები, რომ გავამთავროთ, თუ მოვასწრებ, მე მეორე მხარესაც გადავალ. ერთი და მელალა. ახლა მინდა მეორე ყვავილი გაჩვენოთ კიდე, რომელიც არის აი ესეთი მოლორჯო, მოცისფრო და რაღაცა ზარზის ფორმა აქვს. ძალიან ლამაზებია. რამდენიმე ახაც აი ესე გავაკეთოთ. აი ესე. წამი. ცოტა ვღელავ, იმიტომ რომ მინდა რომ ბევრი რამე მოგიყვეთ, გითხრათ, თან მოვასწრო. არა, ცირის იმედი მაქვს, რომ თქვენ ამას ყველაფერს უჩემოთაც შვენივრად გართმევთ თავს. აი ესე. რა თქმა უნდა, ამათაც ფოთლები ექნებათ, ხო? სწორია, ხო? აქვს ყველაფერს აქვს ფოთოლი და ყველა ფოთოლს და ყვავილს თავის ფორმა, ხო მგახსოთ? ყველას აქვს თავის ფორმა. ეხა მოდი ავიღოთ ცოტა დიდი ფუნჯი და მინდა რომ ერთი წამი ეს ფოთლები ამასაც გავუკეთოთ და მინდა რომ გავაკეთო ქოთანი. აი ესეთი. აი ფოთოლი. ოპ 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 ოპ. აი ახაც ეს. ეხა ქოთანსაც ვთ გავაფერადებ. ქოთანი მე მინდა რომ იყოს ძალიან ღია ცისფერი. ეს ქოთანი კი არა, სარძევე უფრო. წინათ იყო ძალიან ლამაზი ესეთი სარძევეები. როგორც დაგპირდით, ვეცდები რომ ერთი მხარე გავაკეთო, ხო? აი ნახეთ და იმის მიხედვით თუ ყვითელი ყვავილი მინდა კიდე ჩავამატე, ხა ჯერ ქოთანს დავამთავრებ. ქოთანი შეგიძლიათ ნახეთ, ეს ხო არის ჩვენი ქოთანი და შეგიძლიათ მოხატოთ.
კოპლები გაუკეთეთ, ძალები გაუკეთეთ, ყვავილები გაუკეთეთ. ნეთ დრახან მე ვიფიქრო, ხან ახაც ყვავილები ხამდენი ყვავილები არ გვინდა. ესეთ კოპლებიან ქოთანს გავაკეთებ. თანსველია და კარგად. აი აკვარელს აქ კიდევ ეს თვისება, ხო? სველზე რო ისხენთება და ეხა უცფათ მინდა გავაკეთო ფონი, რომელიც იქნება შავი. აყვითელი ყვავილი და აქ პირდეთ ერთი ცალი, სიყვითლე მოუხდება აქ ალბათ. ესეთი ყვავილებია რაღაცნაირი, ხო იცით? ძალიან მაგარი. სხვათაშორის ეს ყვავილები პირველი იშლება ხოლმე. აი ვარაზის ხებში რო ატიხართ ესეთი გზარი და იქ არის აი ამისი ბუჩქები, ძალიან ყვითლებია. ცოტა ესეთი შხამიანიც, მაგრამ ამაზი. კარგი, ახლა მე მინდა რომ გავაკეთო ფონი. აჰა, ფონი რომელიც იქნება, ცალი მხარეს გავაკეთებ რომ. აჰა. მოვასწრო და დაახლოვებით. რატო ვაკეთებ ფონს შავს? რაღაცნაირად მომინდა რომ კონტრასტი იყოს. თქვენ შეგიძლიათ წითელი გააკეთოთ, შეგიძლიათ ყვითელი. არა აქვს მნიშვნელობა რა ფერს გააკეთებ, კარგი? თავარია იყოს მუქი. აჰა. აჰა. სულერ მოვასწრო, არა, არა, უშავს. აი ასე. აჰა. ეხა ვეცდები და თან მოგიყვებით, რაც უნდა გაჩვენოთ. ბოლოს რა არიცეთ? უკვე ზაფხული გავიდა, მაგრამ მე რა შემდგომისთვის გეცოდინებათ თუ არიცეთ უკვე. ესეთი პატარა ისინი შეიძინეთ. უბის ციგნაკებს ეძახე, მოდი ბლოკნოტები ვთქვათ, რომელშიც თქვენ გააკეთებთ ჩანახატებს, გაახმობთ ყვავილებს, ფოთლებს და კიდევ ჩაწერთ რაღაცებს და შეინახავთ. დავშოთ ერთი წლის გექნებათ ას. მერე დრო რო გავადა აი ამას გადახედავთ აი ამას ბოლომდე. დაახლოვებით ჩვენი ნატურმორტი, ახლა ესე ძალიან, აი ესეთი გამოვიდა. ხედავთ, ხო? Ну, აი ეს ვარიანტი გავაკეთეთ აქ, უფრო ცოცხალი გამოვიდა. ხედავთ, ესეთი. თქვენ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა ფერიც გინდა, იმ ფერი ქოთანი გავაკეთოთ, ფორმაც რა ფერიც გინდა, ისეთი გავაკეთოთ და მე გითხარით, რომ ორი წუთი უნდა გაეთხრათ ბლოკნოტზე. ანუ აი ნახეთ, აიღეთ ნებისმიერი მხატვარი იქნებათ, რაც მოგეწონებათ ჟურნალში და თქვენ შეგიძლიათ თქვენივე ბლოკნოტი გავუკეთოთ თქვენი ყდა. აი როგორიც გინდათ, აქედანაც, ექედანაც. და შეგიძლიათ აი ესეთ ფოთლები გაახმოთ. ეს ფოთოლი მე დამჭირდება ძალიან. ნახეთ, რაღაცები ჩაწეროთ, გააკეთოთ ჩანახატები. აი ეს პატარა ყვავილები შეინახოთ. ესეცით რა არის? ეს არის რაღაცა ისტორია თქვენი აი ამ წლის და რო გავა ეს წელი და საერთოდ რო გავა და ჩაიხედავთ ამ თქვენს პატარა წიგნახში, ნუ ძალიან ისე ამოვნებთ. შეგიძლიათ ნახეთ აი ეს სკოჩით თუ ვერ იმაშობა და სკოჩით გამჭვირვალე სკოჩით ხო შეინახოთ. ძალიან საინტერესო რაღაცა, აი მოხდა რაღაცა ისეთი, ჩაწერეთ, ჩახატეთ, იფიქრეთ ბევრი, დათვალიერეთ ბევრი და ძალიან საინტერესოს გახდით ამით თქვენ ცხოვრებას. ეხლა გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, კარგად იყავით.